ვინ შეჭამა ვენახი? რამდენ სიწონის სული? როგორ შევარჩიოთ ძიძა? არსებობენ თუ არა უცხო პლანეტები? როგორ გქონდეს უსაფრთხო სექსი? სად შევიძინოთ ჯანსაღი პროდუქტი? რახმას გამოცემთ ერთი ხელით დაკრული ტაში. როგორ დავიკვათ 10 კილო ხუთ დღეში? საჭიროა თუ არა ვაქცინაცია? რომელი საათი? რომელი საათი? 12 საათია. და ეს ის დრო, როდესაც თქვენ უყურებთ GDS გადაცემა მიქსერს. Ხუთი განსხვავებული დღე და უამრავი სიუჟეტი ყველაზე აქტუალურ თემებზე. უყურე იმას, რაც გსურს და გაინტერესებს. სადაც თქვენ შეგიძლიათ დააგემოთ ძალიან გემრიელი ევროპული კერძო. აფიშაზე მიგწერთ. ხო, უნდა აღწეროთ ეს რეალობა რაც არის. არაფერი არ არის დასამა. ბევრი იმპროვიზაცია მიდის. დიდი ფრანგული ოჯახი ხართ, როგორც ვატყობ. საკმაგისი არის. ბამ. ყოველ დღე. შაბათ კვირის გარდა. Mixeri GDS.